საბიბლიოთეკო გაერთიანებამ ინტელექტუალური თამაშის რა, სად, როდის საგაზაფხულო სერიის მორიგ შესარჩევ ტურს უმასპინძლა. ღონისძიების ერთ-ერთი ორგანიზატორის პაატა ჩახვაშვილის განმარტებით, მთავარი პრიზის მოსაპოვებლად 18 საჯარო სკოლის 100-ზე მეტი ინტელექტუალი ეჯიბრება ერთმანეთს. ფინალურ სერიამდე დარჩენილია მხოლოდ ერთი ტური, რის შემდეგაც გამარჯვებული გამოვლინდება. გრძელდება გაზაფხულის სასკოლო სერია ინტელექტ კლუბში რა, სად, როდის. მოგეხსენებათ, ამ სერიაში 18 სასკოლო გუნდია ჩართული. დღეს და შემდეგ კვირას არის შესარჩევი ტურები და შემდეგ უკვე სამი კვირის თავზე იქნება ფინალი. ფინალში 6 საუკეთესო გუნდი გადავა და ამით დასრულდება გაზაფხულის სერია, რომელიც გამოავლენს გაზაფხულის სერიის ჩემპიონს, პრიზიორ გუნდებს, ასევე საუკეთესო მოაზროვნეს და შემდეგ გვაქვს კიდევ ერთდღიანი სასკოლო თამაში, რომელიც ფინალს მიებმება. იქაც იგივე გუნდები მიიღებენ მონაწილეობას, რომლებიც ამ სერიაში არიან დარეგისტრირებული და მე მადლობას გადავუხდი ამ თამაშის ორგანიზატორებს, ჩვენი მუნიციპალიტეტის მერიის კულტურის სამსახურს. საინტერესო სერიაა, რადგან მეთორმეტე კლასელები დამამთავრებელი კლასის, ასე ვთქვათ, წარმომადგენლები ბევრნი არიან, გამოცდილი მოთამაშეები და ნახოთ, საინტერესო ფინალი გველოდება წინ.